Bruxelles-ში პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი დასრულდა. Ირაკლი ღარიბაშვილი უკვე თბილისში. Ამ წუთებში მისი ხელმძღვანელობით მთავრობის ხდომა იწყება, ვიდრე პრემიერ-მინისტრი დღისდღესრიგით განსაზღვრული საკითხების განხილვას დაიწყებს და კონკრეტულ დავალებებს გასცემს, მანამდე მედიისთვის ტრადიციულ განცხადებას გააკეთებს. Პირდაპირ ეთერში ვრთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. Mugisalmit Kolas, Mimida Gidevert Hill. Șeva Jamot Chuni, vizit Bruxelles-ში. Mugisalmit Chuni Gaumartit, Salin Tarmatebul vizit. Kunda Chuni Șeho Drevi, Umagles Dunizer, Ursev Rukavši, Asevei Natoši. Mugisalmit Asevei Sistrum, Chuni Kunda Zalin Tarmatebul Ganhilua. Kunda im reform, im progres rom, sa Chuni Mivacet Kola Mertat. Kunda Aginișnos rom, es reforma, es progres romelic. Ჩვენ წარმოადგენთ არის ყველას მიერ აღიარებული, ამიტომ მე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ და ყველა საჯარო მოხელეს, რომელიც არის ჩართული ამ პროცესში, ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციის პროცესში. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ მოვისმინეთ უმაღლესი წარმომადგენლის, ვიცე-პრეზიდენტის ბორელის შეფასება ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური realobis da situațiis, ასევე ჩვენ მოვისმინეთ მათი შეფასებები ჩვენი არჩევნების, რომელიც როგორც მათი შეფასებით არის რა თქმა უნდა თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული პირობებში ჩატარებული. Აქედან გამომდინარე მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ არავითარი ასე ვთქვათ საფუძველი არ არსებობს ამ ხელოვნურად შექმნილი პოლიტიკური კრიზისისა. Შესაბამისად მე მინდა კიდევ ერთხელ დღეს მოუწოდო ყველა მხარეს, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოკლე დროში შევძლოთ კონსტრუქციული დიალოგის პირობებში, პარლამენტში, რა თქმა უნდა, გამოსავალის მოძებნა იმისთვის, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრებას და გავაგრძელოთ ჩვენ ასე ვთქვათ ისეთ დიდ გამოწვევაზე კონცენტრირება, ფოკუსირება, როგორიც არის COVID პანდემია, ეკონომიკური პრობლემები ქვეყანაში, უმუშევრობა და ასე შემდეგ, ოკუპაცია და ასე შემდეგ. Მით უმეტეს რეგიონში გართულებული უსაფრთხოების გარემოს ფონზე. Imediat mă ucrăm opoziției, construcțiunii națiunii, mirebs, coniuro, sahanspoiro, vadați cu tilibe, sunt drept, izgam lobași, ce nu-i hrinog, ide vârt, vadați tu rept, ce nu-i sunt zauba, si mi-i spus, gavac de lut, construcțiunii dialogi, dar rači izmem, mucle droși, mi-i bihot, și să vam si, și tahmeva. Asta e mi-i dat rači e coronavirus, smart, ce nu-i spus, gavac, și mi-i spus, gavac, ce nu-i da vaccin, spiruli partia, dar ce nu-i pirorik și David Scățamicun personalis Acra, sunt mali vaccinația Mosahleobis, Schwach Gubebi, Stoac Gahteba, Șesac Lebeli, Asevi Mindagit Ratrum, Dresert, Sagit Hikneba, Soret Sheheba, Pirul de Džandac, Sui Servis, Sebis Gamudžobi, Sebis Sagit, Džandac, Ministris Inițiativit, Chuen Cels, Sama Sam de Sopris Ambulatorias, Avčuraut, Avčuraba Sama Sam Ambulatoria, Radski de vârstă, Gaum Jubesev, Samitul Personalis, Samul Șau Pirobevs, da, SB, Pirobevs, da, Nacius, Serviceps. E stare să-i sagit Hibru Mândzeț, Smidu, da, Sagiarot, cam câte bine comentarii. Ce în SB, NATO și Conda, Zalia, Zarmo de Buli, viziti. Kide vârstă, asta cu ce geam neba mohda, în progres, Sarum, Mesac, Mivacție, ce în Bolo, trebuie să-i gândul თავდაცვის მართულებით, ფრთხილების მართულებით და კიდევ ერთხელ აღინიშნა ის პროგრესი, რომელსაც ჩვენ ყველამ ერთად, ასე ვთქვათ, მივახციეთ. Ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ყველას, ვინც ამ პროცესში იყავით ჩართული და ყველა საჯარო მოხელეს, კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გადავუხადო. Დიდი მადლობა მედიას.